ეთერშია კომუნიკატორი და აი დადგა ჟამი, რომელსაც ძალიან ბევრი მაყურებელი ელოდება. ევროვიზიაზე ვსაუბრობთ ახლა და ჩვენი სტუმარია ნიკა კოჩაროვი, Young Georgian Lolitas. გამარჯობა. მადლობა რომ მოხვდით. მადლობა რომ დამპატიჟეთ. მოკლედ თემა გვაქვს ესეთი, მოგეხსენებათ რა ხდება 100 საკონკურსო სიმღერა იყო შემოსული, აქედან 100-მდე შეერჩა 5 და ამ 5-დან უნდა მოხდეს მაყურებლის დახმარებით, მაყურებლის აქტიურობით და ნაწილობრივ საერთაშორისო ჟიურის დახმარებით, შემდეგ ერთის გამოვლენა. დავიწყოთ თავიდან, ხო? ევროვიზიაში რატომ გადაწყვეტე მონაწილეობის? სანამ ევროვიზიაზე დავიწყეთ ლაპარაკს რა. წინა სიუჟეტს უყურებდი ახლა იქ. და საკონკურსო კონცერტს და ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ მიიღო მონაწილეობა და რაღაცნაირად დაგაჯახეთ რა. აუცილებლად დაგაჯახებთ. დიდი მადლობა რომ მიიღეს გამოწვევა და სხვებსაც მივმართოთ შეუერთდით ნიკას. ხო. ისა, ხო, როგორ ევროვიზიაზე საუბრობთ, აქავად ჯერ. როგორ დაიწყო? ხო, როგორ დაიწყო? ზარით დაიწყო. როგორ მოხვდი აქ? დამირეკეს და ნუ მაგრამ ცოტა ის იყო ჩემთვის. ხოცი ყველანაირ ზარცველობდი ცხოვრებაში, რომ შეიძლება რაღაც სონიდან დამირეკავენ, საგიჟეთიდან დამირეკავენ ყველა. აი პროფესიას აღწევდი. და ძალიან, მაგრამ მე მიტინგს რომ მივედი შეხვედრაზე, მივხვდი რომ ძალიან კარგი შესაძლებლობაა. ხო რა. საინტერესო ექსპერიმენტი. არანაირი პრობლემა არ არის. მეთქი ბაბაჩკას გამიკეთე რა. ჩვენ მახსოვს დაჩის სიუჟეტი ვნახეთ, რომელიც გავიდა და აი ჩვეულებრივი ხუმრობა მეკონა, მაშინ ჯერ არავინ არ ვიცოდით ევროვიზიაში იღებდით მონაწილეობას, ეთყობა წამოგცდათ და აი ძალიან ბევრი ვიცინეთ, რომ რუსულად თარგმნით სიმღერებსა და ევროვიზიაზე მივიღებთ მონაწილეობას. გავიგეთ რა, გავიგეთ რომ ჯერ არც ყოფილო ვარ, მაშინ შეხვედრაზე არც ვიყავი, სულ უბრალოდ დავირეკეთ და მაშინ გავიდა ეს. ხო და არაფერი რა, რაღაცა მივხვდით რომ არაფერი შესვლა არ უნდათ. დავუკრავთ ის რა იმას რაც გვინდა. გამოვალთ როგორც გვინდა მოიქცევთ როგორც გვინდა და ნუ რა პრობლემაა ხო? აუ შენ ჟანრს არ ღალატობ ყოველ შემთხვევაში ხო? შენ არ უღალატო. გადავიდეთ სიმღერებზე უკვე ხო ძალიან ბევრი გველოდება შეგვიძლია ხო უკვე ბაკა დავიწყოთ. პირველი ნომერი ანუ ნაწყვეტებს ნახავთ ჩვენ ახლა ამ 5 სიმღერის თანმიმდევრობით და ეთერის შემდეგ უკვე მაყურებელი თავიდან ბოლომდე ნახავს სრულს ხმის მიცემა როგორ შეიძლება. კი ბატონო, პირველი ყველა სიმღერას აქვს თავისი ნომერი. პირველი ეს არის Midnight Gold, ესე ქვია ამ სიმღერას, კოტე კალანდაძე გახლავთ ავტორი. ჩემი ფავორიტი. აჰა. When I came to your smell of me, I reached around the bed and grabbed a cigarette out of your bag. ეს გახდათ Midnight Gold, ესე ერქვა ნომერ პირველ სიმღერას, კოტე კალანდაძე გახლავთ ავტორი ამ სიმღერის. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ სრულ ვერსიას ამ სიმღერების ნახავთ გადაცემის ბოლოს, როგორც კი დამთავრდება ყოველ დღე რა თქმა უნდა კომუნიკატორის ბოლოს. როგორ შეიძლება რომ ხმა მოგცეთ ნიკა? როგორ შეიძლება ხმა მოგცეთ? ესე იგი SMS-ებით, ყველა სიმღერას თავის SMS ნომერი აქვს, ზარებით, რაც არის უფასო, რაც თავარი. და პირველი არხის პეიჯზე ნიკარი რა. აუცილებლად ინტერნეტ გვერდზე, ინტერნეტ ხმის მიცემაც არის შესაძლებელი. 12 საათში ერთხელ. ერთი ხმა ბავშვიასავით არ დაგვემართოს. NBA votes ხო, 12 საათში ერთხელ საზოგადოებრივი მაუწყებლის ოფიციალურ ვებგვერდზე იქნება 5-ვე სიმღერა დადებული და ერთ-ერთს მიცემთ ხმას. ხმის მიცემა გაგრძელდება 4-დან
15 თებერვალამდე, ხო? კარგი, წავიდით ახლა წინ და გადავიდეთ მეორე სიმღერაზე. მეორე სიმღერას ქვია Pain in My Heart, გიორგი სიხარულიძე გახლავთ ავტორი. Больная сердце. მომეწონა ეს სიმღერაც ძალიან მეთქი მინდა და მეთქვა. ევროვიზიას აქვს ძალიან ისეთი თავისებური ფასეულობები, ხო შეიძლება ითქვა შეიძლება სხვა რაღაც უფრო დიდ საინტერესო ფესტივალზე გერჩვენოს დაკვრა, მაგრამ ერთი კარგი რაღაც აქვს, რომ ყველა ქვეყანას რაღაცა თავისი იდენტობის წარმოჩენის შესაძლებლობა აქვს. ხო, ჩვენ ტრადიციულ კულტურასთან შედარებით როკ-ენ-როლი ძალიან რაღაცა პატარა ნაწილია, ხო? რითი არის განსხვავებული საინტერესო ქართული როკ-ენ-როლი, ქართული აღქმა სამყაროსი, არ ვიცი, პროტესტი თუნდაც როკ-ენ-როლში არის. ქართულ რაც არ უნდა იყოს ქართულია რა. როგორც არ უნდა ბაძავდნენ ჯგუფები ვიღაცებს, მაინც ქართული ელემენტი აქვს რა. მაგას განსაკუთრებით ხვდები, როცა შორდები საქართველოს რა. ხვდები როგორი ქართულია რა. აქ რო გონია რა რაღაც ნირვანა თუ რაღაცა. აი ძალიან საქართველოა რა. ოღონდ კარგი გაგებით რა. კი, კარგი გაგებით, რაც ალბათ წარმატების ერთ-ერთი ისეთი. ყველა ვარიანტი განსხვავებული ხარ უკვე რა. იქ ქართული როკ-ენ-როლი, ქართული როკ-ენ-როლი. ძალიან გული მწყდებაა რომ მიწავს სხვა ქვეყანაში წავიდა იმისთვის რომ ვაკეთო ის რასაც კარგად ვაკეთებ და ის რაც კეთებაც მიყვარს საქართველოს რას მოუტანს ის რომ როკ-ენ-როლს ვუშვებთ ევროვიზიაზე შენ საქართველოს რას ალბათ რა ქართულ როკს ირცეს იცი რა ნუ პოპულარიზაცია მოხდება ალბათ რა ეგ უკვე კარგია რა სულ რომ ერთმა ბავშვმა აიღოს გიტარა ხელში რა ამის გამო ჩემი აზრით ღირს რა მესმის რა ალბათ ახლა გამარჯვება არ არის შენთვის პრიორიტეტი მიუხედავად გიტარას აიღებს იარაღის მაგივრად რა უკვე კარგია მართალია ორივე თუ არის შემთხვევები მაგრამ ვინ არის შენი საყვარელი ევროვიზიის მონაწილე წლების მანძილზე მესამე სიმღერას მოვუსმინო და შემდეგ კი ბატონო შემდეგი სიმღერა მესამე ნომრით სანდრო სალოქვაძის Right or Wrong სულაკველიძე ბოდიში Right or Wrong ტყვან მართალი Always right or wrong, never plain and see. Always right or wrong, so what's it gonna be?
ნიკა ახლა გვეუბნებიან, რომ გვიყურებს მთელი ევროპა, ევროვიზიის ოფიციალურ საიტზე ვართ სტრიმზე, რა სეტყვი იმ ადამიანებს, ვინც ხმა უნდა მე ვეტყვი, დავიწყოთ აქედან. შეგვიშვით ევროპა, შემოგვიშვით. არ ვარ ცუდი ხალხი. Let us in. ვიღაცამ გაიგო ძალიან კონტექსტიდან ამოვარდნილი საინტერესო სიტყვა. კარგი, ეს იყო Right or Wrong, მესამე ნომერი სიმღერა სანდრო სულაქველიძე კონკურსებზე მაქვს ერთი შეკითხვა, ზოგადად შე როგორ ფიქრობ, აი მუსიკალური კონკურსები ძალიან ბევრი გვინახავს ხო ტელეეთერით. რამდენად არის თქვა ის ადგილი და სივრცე, თქვა კონკრეტულ ჟანრებს არ აქვს მნიშვნელობა, თქვა რაღაცა სცენის განვითარებისთვის ან კონკრეტული მუსიკოსის ან ჯგუფის წიწაცებისთვის, ქართულ რეალობას გულისხმობ. ახლა შეიძლება თუ მონაწილეობა არ მიგიღია ვიცი. არა, მიგიღია. და მე საერთოდ კონკურსი არასწორი ფორმა მაშინია რა. მაგრამ ეს რაღაც ევროვიზია უფრო რაღაც არ ვიცი რა, კონკურსია. რაღაც კი არის კონკურსის ფორმა აქ, მაგრამ რაღაც უფრო ის არის ფესტივალი კი რა, ფესტივალი რა. ხო, ინტერნეტ კონკურსი რაღაცა მუსიკის შეფასება ცოტა არასწორი მგონია რა. ხო, ინდივიდუალურია. თან გააჩნია ვინ აფასებს, ეგეც არის. ნიკა, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის ფორმატი არის ესეთი, რომ თელ ჯგუფს ვერ მოვიწვევდით. ვინ არიან შენი ჯგუფის წევრები, იმიტომ რომ ლოლიტების შემადგენლობა შეიცვალა წლების მანძილზე, ჩამოთვალეს ადამიანები, არ ვიცი რა განწყობაა ჯგუფში. რა განწყობაა ჯგუფში, რა ვიცი, ძალიან ვერთობით მუშაობთ ბევრს თან. თან დამუშაობთ, თან მაგით ვერთობით. ძიმა უგანესანი რომელიც მე მინდა რომ მარტო მოვიწვიოთ ამ გადაცემაში. მე ძალიან მინდა რომ მოვიდეს. და აი მე და ნიკა ვთქვათ რომ ძიმა გვინდა მოვიწვიოთ 15 რიცხვამდე, შეიძლება ცალ-ცალკე მოვიწვიოთ ყველა. გიორგი მარი კი. და ლევან შანშიაშვილი. მე და ლევანი უკრავთ უკვე 15 წელია ერთად და გიორგი და ძიმა ეხა შემოგვიერთდნენ. ძალიან საინტერესო არის ჯგუფში ისიც რომ ყველას აქვს განსხვავებული გემოვნება და ყველას თავისი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ელემენტი შემოაქვს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც ჯგუფში საერთოდ. რაღაც ერთნაირი ტიპები რო იგულო ერთ ისეთ მუსიკას, ერთნაირი მუსიკას დაუკრავენ ძალიან ვიწროს რა. მოსაწყენი ხდება. ხო, რა, ლებიც რაგიში უკას გამოდის რა და ძალიან კაია მუსიკის შემთხვევაში ეგ რა. შენი ფავორიტი ევროვიზიის მონაწილე თუ არის ვინმე, ვინც თქვათ მოგწონებია წლების მანძილზე? ხო, გაგეცნობა და სებასტიან ტელია. აჰა, ნუ აკვირდები ევროვიზიას. იცი რა, ინგლისში ჩემ მეგობართან იყო ფარტი, რაღაც ხო ინგლისში ნოსტალგია და ესა და იკრიბებიან ერთად და საგრა და უყურებდნენ და გაიშთეს სებასტიან ტელე და რაღაც აი ვაფშე ამოვარდნილი იყო ევროვიზია. მე რა აღმოჩნდა Daft Punk-მა გავუკეთა მუსიკა რა. და ძალიან სასაცილო კლიპი ჰქონდათ, რაც იქ ძალიან სერიოზულად უყურებენ თავისას და ეს ძალიან სასაცილო ტიპი იყო, წვერებით რაღაც გოგოები გამოვიდნენ წვერებით სხვათა შორის კონჩიტამდე იყო ეს და ეს ტიპი გამოდე მე ხალი ვარ, უბრალოდ წვერი მაქვს რა. და ნუ მე აღცა ეს ყველაფერი რა. ხო, ამ ჯგუფმა ვერ გაიმარჯვა როგორც ვიცი ევროვიზიაზე, მაგრამ საკმაოდ ხო არა. ბევრი წარმატება მოუტანა ამ კონკურსში. ხო, სხვათა შორის. მეოთხე სიმღერაა გვეუბნებიან. Sugar and Milk. აჰა. შაქარი და რძე გია იაშვილი გახლავთ ამ სიმღერის ავტორი. მოусმინოთ. And honey დავბრუნდით, ეს გახდა Sugar and Milk, გია იაშვილის სიმღერა, ზედაყველი. არ გინდოდათ?
კარგი და მეხუთე სიმღერაზე გადავიდეთ, ეს არის უკვე შენი ავტორობით, ნიკა კოჩაროვი და ვაჟა მარი, We Agree ესე ქვია ეს. რა სიმღერაა? რაზეა? ხო, ევროვიზიისთვის დაწერეთ, თუ ეს ძველი არა, ძველი არ არის, ამ პერიოდში დაუწერე და შემოხდა რომ რავი. მოусმინოთ, ხო? ხო, მოусმინოთ. და მოусმენთ ამ სიმღერას, შემო დავბრუნდებით ეთერში და უფრო დეტალურად კიდევ ერთხელ გავიმეორებთ რა და როგორ მოხდება ხმის მიცემა, ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც ბოლო სიმღერა We Agree, რომლის ავტორი თავად ხარ და მე მგონი უნდა გადავწყვიტოთ რა განწყობით და რა ჟანრში გვინდა წავიდეთ. იმიტომ ყველანაირი სიმღერა იყო, მართლა გემოვნების ამბავი არის. ხო რა, მე მგონი უფრო ისეთი უნდა იყოს რა. ხიარული. მეც ესე ვფიქრობ, კი. წარმატებას გისურვებ. შენ ჯგუფის წევრებსაც შევხვდებით. 15-მდე დიდი დროა და კიდევ ერთხელ მოდი დავაანონსებ რა და როგორ მოხდება ხმის მიცემა. მოკლედ, ამ ხუთივე სიმღერას თქვენ ნახავთ ყოველ დღე კომუნიკატორის დასრულების შემდეგ, ასევე ეს სიმღერები იტრიალებს საზოგადოებრივ მაუწყებელზე დღის განმავლობაში გაბნეულად. ყოველ სიმღერას ექნება თავისი ნომერი, თქვენ შეგიძლიათ ხმა მისცეთ მათ SMS-ის საშუალებით, ასევე სტაციონარული ტელეფონიდან. ზარები უფასოა, ბუნებრივი SMS-ის უფასოა და რა თქმა უნდა მუშაობს ვებგვერდიც საზოგადოებრივ მაუწყებლის, სადაც ხუთივე სიმღერა აიტვირთება და 12 საათში ერთხელ შეგიძლიათ მისცეთ ხმა სიმღერას. ხო, შეიძლება ნებისმიერ დროს და არ არის შესაძლებელი არ არის. 4-დან 15 თებერვლამდე გრძელდება ხმის მიცემის პროცესი, შემდეგ ჟიური 50% ხმებს ის გადაწყვეტს, ხოლო ნაწილი უკვე მაყურებლები გადაწყვეტენ, ხო? და უნდა ვთქვათ, რომ 15-ში ისევ ჩვენს ეთერში იქნება პრეზენტაცია გამარჯვებული სიმღერის და ვნახოთ ან ნიკას ან ჯიმას მოვიწევთ კი შეიძლება. კარგი, პატარა ინფოგრაფიკული გამოსახულება ამ წესებით რო გავაკეთოთ და ესეც გავავცელოთ, იმიტომ რომ ეს ვიზუალი მუშაობს ხოლმე და იქნებ იზრუნონ ამას. დიდი მადლობა. საინტერესო სიმღერებისთვის წარმატებას კიდევ ერთხელ გისურვებთ, ჩვენ ვასრულებთ დღეს. დიდი მადლობა.